პარლამენტი მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონში ცვლილებების პროექტზე მსჯელობას მომავალი კვირიდან დაიწყებს. კანონპროექტი, რომელიც არასამთავრობო სექტორთან კონსულტაციების გზით შემუშავდა, დღეს იურიდიულ საკითხთა საპარლამენტო კომიტეტის ხდომაზე განიხილეს. კანონზე კონსულტაციები იურიდიულ საკითხთა საპარლამენტო კომიტეტსა და არასამთავრობო სექტორს შორის ერთი თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. როგორც ცნობილია, კონსულტაციების შედეგად კანონში შეიცვლება ეგრეთ წოდებული დაკავშირებული პირის ცნება, ასევე შემცირდება სანქციები პარტიებისადმი რიგ დარღვევებთან დაკავშირებით და დეტალურად გაიწერება კონტროლის პალატის ფუნქციები. თუმცა იურიდიულ საკითხთა საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარის პავლე კუბლაშვილის განცხადებით მთავარი პრინციპი უცვლელი რჩებოდა. კანონი მიმართული იქნება პოლიტიკაში ფინანსების გამჭვირვალობისკენ. კომიტეტმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ გახდეს ინიციატორი იმ წინადადებების, რომელიც შემოტანილია არასამთავრობო სექტორის მიერ. ჩვენ მქონდა ძალიან ნაყოფიერი სამუშაო პროცესი, ძალიან ბევრ საკითხთან დაკავშირებით მივახციეთ შეთანხმებას, რადგან შეთანხმება არ არის მიღწეული, იმაზე მუშაობა ბუნებრივია გაგრძელდება, მაგრამ ბიუროს მომდევნო სტომიდან უკვე ეს წინადადებები ოფიციალურად გახდება საკანონმდებლო ინიციატივა და პარლამენტის კომიტეტები და პლენარული სტომა დაიწყებს განხილვას ამ წინადადებებს. არის რამდენიმე საკითხი, რომელსაც სრულად არიზიარებს კომიტეტი და სავარაუდოდ ეს საკითხები ამ ნაწილებში შეიცვლება საკანონმდებლო წინადადება, მაგრამ ინიცირების გადაწყვეტილება დღეს მიიღო პარლამენტმა, ამიტომ უკვე მომავალი კვირიდან რეგლამენტის თანახმად დაიწყება საკომიტეტო და პლენარული განხილვები. რამდენიმე საკითხი არის, ნაწილობრივ შეიცვალა, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ და ჩვენი მოსაზრება იყო, რომ მთლიანად უნდა გათვალისწინებულიყო ჩვენი რეკომენდაცია. ეს არის ამორჩეული სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობასთან დაკავშირებით მოთხოვნა აღარ იქნება დასჭედი, მაგრამ ვფიქრობ, რომ მიღებაც არ უნდა იყოს დასჭედი, ასევე 500,000 ლარიანი ლიმიტი, როდესაც შემომწირულები ერთი წყაროდან იღებენ დაფინანსებას. წლიური ლიმიტი არის ყველა ამ შემომწირულისთვის, წლიური ლიმიტი არის 500,000. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამის პრაქტიკაში გამოყენება საკმაოდ პრობლემური შეიძლება იყოს და შეიძლება შეზღუდოს გარკვეული შეზღუდვები გამოიწვიოს. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს 500,000-იანი ლიმიტიც არის გასაუქმებელი. მე მადლობა მინდა გადავუხადო არასამთავრობო სექტორს აქტიურობისთვის, თუმცა მათ უნდა ესმოდეთ, რომ ჩვენი მხრიდან ეს კონსენსუსისაგანი ეს ცვლილებები ვერ გახდება. ეს ცვლილებები კარგია თუ განხორციელდება, მაგრამ საკანონმდებლო ბაზა წინასაარჩევნო გარემო იმდენად არის გაფუჭებული, ეს ვერ გააკეთილშობილებს თანაბარ გარემოს ვერ შექმნის. შესაბამისად, კონტროლის პალატამაც იმდენად შეირცხვინა თავი და იმდენად დისკრედიტებულია, ის ვეღარ დარჩება როგორც ასე იგი საანდო მონიტორინგის სამსახური და თუ კი არ მოიხსნა პარტიის წევრთა დაბარების და შემომწირულთა დაბარების პრაქტიკა, სადაც მე ამათ ამტკიცებინებებს, რაიდან ქონდა ის ფული, რომელიც შემოსცირა, თუმცა კანონი ამას არ ითვალისწინებს, შესაბამისად პარტიებს არ ექნებათ ლეგალურად დაფინანსების ასე იგი მოპოვების საშუალება